წინა საარჩევნო ბრძოლა წესების გარეშე. ამთავრობას მე ვიტყოდი კვერცხების მთავრობას სხვა რესურსი აღარ დარჩა. არ ამგონი ახლა ხელისუფლება ამ პარლამენტარები სხდებოდნენ და გეგმავდნენ ვის და სად მოხდება კვერცხი. ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ძველი და ახალი ინციდენტების შესახებ. ესაც კახიკალაძის დაუშენეს ქვები იქ ხაშურში გაიტაცეს ის ეს ორგანიზებული სპონტანურად ესეთ რაღაცა ვერ გაკეთდება. თურმე ეს სპონტანური აქცია. ეს არც ერთი არ არის სპონტანური აქცია. მე დავადასტურებ, რომ ვასოცირდები ქართულ ოცნებასთან, მაგრამ არ დავადასტურებ იმას, რომ ეს არის ქართული ოცნებისგან გამომდინარე რაღაცა PR კამპანია დაწყებული, ესე თქვა ფუჩის აქციები. თიასი ჩინავაგი ამბობთ უცვლელ ტრადიციაზე იმპოზანტური გმირების მონაწილეობით. ნახეთ კვირას, საღამოს 8-ზე. გადაცემაში პანორამა.